ეს რას რას იღებ? ხო? მე ზედო ძალიან ამაყრივად იმით რომ თქვენთან ერთად სწავლობ, მე სწავლობ. თქვენ როგორ უნდა ისწავლოთ და თქვენ სწავლობთ, რასაც გასწავლეთ. ბატონ კახაც ბევრი რაღაც გახსენება შეიძლება, მაგრამ სამართლის სკოლის სტუდენტებს ვფიქრობ რაღაც თავისებური მოგონებები აქვს. ახალი სკოლა იყო და მახსოვს პირველი კურსზე აფიქსირებდა თავის განსხვავებულ ამოკიდებულებას, ну, თავისთვის დამახასიათებელი მეთოდით, უფრო იუმორით და სარკაზმით და გვეუბნებოდა, რომ მთელი თავის ცხოვრება შეალია იურისტებთან ბრძოლას. და უნდოდა ისეთი იურისტების ახსნა თავის უნივერსიტეტში, ვისთანაც ბრძოლის ნათლად დიალოგი უფრო ისე ამონებოდა. მე მახსოვს ძალიან ხშირად აშიერებდა ხოლმე Facebook-ზე ჩვენს მიღწევებს, ჩვენს წარმატებებს. ძალიან კარგად მახსოვს, როცა ეროვნული შეჯიბრი მოვიგეთ საერთაშორისო სამართალში, დაგვიპარა თვითონ თავიდან კაბინეტში და ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენს პროფესიაზე, მომავალზე, რა გვინდა ცხოვრებაში გავაკეთოთ და საერთოდ შეჯიბრის პერსპექტივებზე. რომ ამ შეჯიბრის შემდეგ მივდიოდით საერთაშორისო რაუნდებზე ვაშინგტონში და გრძნობდით მის მხარდაჭერას, თითოეულ ჩვენს წარმატებას, როცა ვაშინგტონში ვიყავით, თითოეულ ჩვენი დღის ბლოგს აშეარებდა Facebook-ზე და გულშემატკივრობდა საქართველოდან, რაც თითოეულ ჩვენგან ძალიან გვამხნევდა. სანამ ჩვენი პირადი ნაცნობობა შედგებოდა, მე საოცრად მეშინოდა მისი. საოცრად მეშინოდა, ეს ალბათ მითი იყო და მეც იმის ნაწილი ვიყავ. პირველად ჩვენი ნაცნობობა შედგა ისე, რომ მე საწინააღმდეგო აზრი მქონდა. რაღაც ლაბორატორიები, ყველა ლაბორატორია უნდა გადასულიყო ბოლო სართულზე, ყურადღებით მომისვინე, მე ეს გააკეთა. კარგით თეო, გეთანხმებით. თქვენი ხათრით ყველა ლაბორატორია გადმოვა პირველ სართულზე. ამით ჩემში კახა ბენდუქიძე საერთოდ სხვა მხრიდან წარმოჩინდა. საერთოდ დავინახე, რომ ეს ადამიანი ძალიან დიდ პატივს საწინააღმდეგო ას, ითვალისწინებს და შეიძლება მასთან მსჯელობა. მე გავიდა დრო და მე რაღაც საკმაოდ მძიმე პერიოდი მქონდა ცხოვრებაში, საერთოდ ძალიან მძიმე, რომაც გარკვეული დაღი დაასვა ჩემ ცხოვრებას და დამიბარა. აი როგორც პატარა ბავშვი ისე მეფერა. ესე ხელი ჩამიდეთო, ესე ხელზე მომეფერა და მითხრა, რომ მე ამაყივარ თქვენით, რომ თქვენ ესეთი ყოჩახი გართ, თქვენ ბევრი რამ შეგიძლიათ. მე მინდა რომ ყველა მიცოდეს, ყველა ადამიანმა, რომ ეს იყო უთფილესი ადამიანი, რომელიც გარეგნულად არ ჩანდა. მას ჰქონდა საოცრად თბილი და დიდი გული. მე ძალიან მიხარია, რომ მასთან მქონდა შეხება და მეც იმ სიტფოს ნაწილი ვიყავი. შოლეს ფინანსური ანგარიშები ბატონო კახა რატომ უნდა ვიცოდენო გადამრიე? აბა რატომ გეკითხებით ხო? რატომ გეკითხებით? ბატონ კახასთან რომ მუშაობდი, ესე იგი ერთ-ერთი როლი რაც დამეკისრა შემთხვევით იყო, რომ ხალხი მომემზადებინა ბატონ კახასთან შესახვედრად. ეს რაღაც ძალიან სპონტანურად მოხდა, იმიტომ რომ ძირითადად ეშინოდა თხოვნა. შეხვედრა და მე უხსნიდი, რომ ეს მონსტრი არ არის, არ შეგჭამთ. ნუ ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა, ჩემი კარგად კარგი ნაცნობები და ბატონ კახასთვის უცნობები უნდა შევიდნენ მასთან და ესაუბრონ სოფლის მეურნეობის თემაზე და კახამ რაღაცა კითხა და აი იმ კითხვაზე, ესე იგი 100 შესაძლოს პასუხიდან ყველაზე არასწორი პასუხი გაცეს. მეორე კითხვა დაუსვა და ნუ კიდევ აი 100 შესაძლო პასუხიდან ყველაზე უარესი უპასუხეს და ნუ უკვე დაიძაბა. ვითარება ეს
და მესამე კითხვა და უკვე აი რაღაცა კატასტროფული პასუხი. Ну, ვიცი რომ ეხლა აფეთქდება სიტუაცია, რომ ეხლა ჩემი ასე ვთქვათ, ეს პატივისცემა ასე ვთქვათ, როგორც შუამავლის, ესე იგი ფერხვეში გაითელა და ну, აი, თვალების დაუხუჭე, ყურების დაუხუჭე, აი, ყველაფერი დაუხუჭე, რომ ეს აფეთქება, ესე იგი, არ გამეგო. სამარისებული სიჩუმეა. ახლა ნელ-ნელა გავახილე თვალები, ახლა ფიქრობ რაღაც ემზადება, ახლა კახა საჩუმროს ხარ დიდი მომზადება არ წირდება ხოლმე, როგორც ეს თუ რა ხდება, თუ გაატარე, ანუ არანორმალური სიტუაციაა რა, წესით ესე არ უნდა იყოს და გავიხედე და კახაზე ესე თავი აქ ჩაკენდული და ესე პირდვასი წეს და ღმერთო არ შემაგინებინო იძახის, ღმერთო არ შემაგინებინო. ჩვენ უნივერსიტეტში გაჩნდა ესეთი აზრი, რომ აი პროფესორი მასწავლებელი იქნება ფსიქომოვატანელი. ხო, ამიტომ რომ სტუდენტებთან უწევ შესვლა და ნუ რა ვიცით, ნახოთ. ახლა მთქვა, რას ამბობთ? როგორ შეიძლება ჩვენ რო ეს გავაკეთოთ, პროფესორი არ დამჩებოდა, მათ შორისო მეც რა გასაგდები ახლა მოჩდები. That you leave my love behind 2010 წელი 12 დები, ბატონი კახა დაინტერესდა, გაუგია რომ სინგაპურის кейსს ვიყენებდით და მოინდომა უფრო დაწვრილებით გაგება, კერძოდ რას ვასწავლიდი, რა მასალებს ვიყენებდი. ამის შემდეგ მან შეუმთავაზა რომ სინგაპურის შესახებ მომზადებინა საჯარო ლექცია. მოკლედ მე ისე გამოვიდა რომ ეს საჯარო ლექცია ერთად გავაკეთეთ, ბატონი კახა ჩემს გვერდით იჯდა და უკვე როცა შეკითხვებზე მიდგა საქმე, აუდიტორიის კითხვებს უმეტესად თვითონ პასუხობდა. შემდეგ ბატონი კახა როცა მხდებოდა, სინგაპუროლოგის სახელით მომიხსენიებდა ხოლმე. კახა იყო რაღაც თვალსაზრისით არაორდინალური ადამიანი, გარკვეულწილად იყო რენესანსული ადამიანი, რომელიც ფიქრობდა, რომ ადამიანს უნდა შეძლებოდა ხელი შეეხო ყველაფრისთვის, რისი თეორიული შესაძლებლობაც მაინც მას ჰქონდა, ასე რომ მისი ინტერესები იყო ძალიან დიდი და ამავდროულად გადამდებიც და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მისგან. ამ საგნის მოფიქრება მთლიანად რა, ჩვენ უნივერსიტეტში და მეგონი ზოგადად ქართულ სივრცეშიც მაგნილიბრის ხო ეკუთვნის მთლიანად კახას. არავინ არ იცოდა მაშინაც კი, როცა თქვა რომ მოდით ეს ამ მორკაც წავაკითხოთ ჩემზე და გიორგიზე, მაშინაც კი არავინ არ იცოდა როგორი ლექციის წაყვანა სურდა მას. ბატონმა კახამ სამჯერ ზედიზედ ერთი კვირის ინტერვალით ჩაგვატარებინა ლექცია და ყველა ჩატარებული ლექციის შემდეგ ის გვაძლევდა შენიშნებს, როგორი უნდა ყოფილიყო შემდეგი ლექცია. და მას ძალიან უყვარდა ხოლმე, მაშინს უყვებოდა და მეც უყვებოდა, როცა წიგნებს ვარჩევდით ხოლმე აკადემიურ საბჭოს წევრებთან ერთად ისტორიას რა, როგორ ჩაატარეს პირველად ბანძაში, როგორ დადგეს ბანძაში პირველად შექსპირი. და კახა ამბობდა რომ იქო იმ მაყურებელშია ყველა ტიროდა. მე მინდა რომ მაყურებელმა რომელიც ბანძაში მივიდა, წარმოიდგინეთ რომ სტუდენტები ეს არის ხალხი რომელიც ბანძაში მივიდა თეატრის საყურებლად. ანუ ლექცია, ტექსტი როგორი რთულიც არ უნდა იყოს, ის ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს ყველასთვის გასაგები. ეს არის საგანი რომელიც მოიგონა ჩვენ სივრცეში ბატონმა კახამ. თქვა რაც არ უნდა შეიცვალოს, ეს ფაქტია რომ აღარ შეიცვლა. ისე ბევრი, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი მოგონებები მაქვს თქვენზე. ნაჩუქარ საათზე, ყურადღებაზე, ინტერვიუზე, დახმარებაზე, ბევრ დახმარებაზე. და ახლა მინდა უბრალოდ ჩვენ, თქვენ სტუდენტებს გვინდა გითხრათ ის, რაც აქამდე არასოდეს გვითქვამს.
სისი, მადლობა. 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 დიდი მადლობა, ბატონო კახა. ჩვენც თქვენ ყველას ძალიან გვევახართ.